Ვერაფერია სოლო, მოგესალმებით. მოგესალმებით. სოლო, მე უღრმეს მადლობას გიხდი იმისთვის, რომ ეთერში ხარ, ეს არის ძმა იმ მოზარდი გოგოსი, რომელმაც სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა, 14 წლის ნინის ძმა. სოლო, აუცილებლად უნდა კითხო პირველ რიგში, იცოდი თუ არა ის ამბავი, რომელიც შენ დაშემთხვა მის თვითმკვლელობამდე, ეს არის მნიშვნელოვანი. ეს თვითმკვლელობამდე რა თქმა უნდა ვიცოდ, მაგრამ არაფერი არ გააკეთა ისეთი პოლიციამ, რომ ეს ჩემი და გადაერჩინა. გეთანხმებით აბსოლუტურად. ქონდათ თუ არა რამე მოთხოვნა მათ მიმართ, რომ დაკითხვა ჩატარებულიყო, ან რაიმე გაკეთებულიყო? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყოველთვის. ყოველთვის, თითქმის ყოველდღიურად. და რეაგირება არ იყო, საერთოდ არ იყო, როგორც მე ვიცი. არა, რეაგირება ვაფშე არ იყო. მე როგორც ვიცი, ვრცელდება ინფორმაციები, რომ გოგო ძალადობის მსხვერპლი იყო ოჯახის მხრიდანაც და ამას მე როგორც ხვდები, შენ არა დასტურებ. მეორე რაღაცა ეჭი რა ბატონო ნამკა? დიახ. მე არა ბავშვობიდან ვიზდები, აქ ამ კაკუჩი რა. დიახ. სამეზობლო ბიძაშვილები, ბიჯანები, ყველა არიან ჩემთვის დედა, მამა, ძმა და რატო იცი, იმიტომ დღესაც აქ ვარ. არავინ არ აღყავს სახში, მარტო ვარ და დღესაც აქ ვარ და დღესაც პულპულის ნაწეშვაზე ტეხავენ და მეც მაჭმევენ და თვითონაც ჯამენ. და ცხოვრებაში ნინის თმის ხელი არ ცოდვას ვერ ვიტყვი, რა ღმერთ იდამწის, ხო ხვდებით რა? მესმის. თქვი რომ სხვა ღმერთ იდამწის, ამიტომ ვიტყვი სიმართლეს ყოველთვის და არისო რა ნინი ისეთი, ნინის ცხოვრებაში ხელი არავის არ აღმართია. იმიტომ ნინი იყო ყოველთვის კარგი ყოველთვის. თუმცა სოციალური მუშაკის გამოკითხვაც კი ადასტურებს იმას, რომ როდესაც პოლიციაში გამოკითხვაზე წაიყვანეს, მან თქვა, რომ რაღაცას დაეჯახა, მაგრამ სილურჯეები ადასტურებდა, რომ ის ნაცემი იყო. ის სილურჯეები იყო ის იმბიჩისგან, იმბიჩისგან რომ მოვიყვანეთ, მაშინაც ჰქონდა სილურჯეები, მაგრამ ის იმდენად დაშინებული იყო, ნინიო ვერ ამბობდა ვერაფერს. მოიც მე ყოველთვის მე მეუბნებოდა ყველაფერს, მაგრამ ჩემთანაც არ იყო გახსნილი არავის თანო. და სოციუმშაკებით ერთხელ ყავს ნანახი, მეჯერ არ მოსულა ჩვენთან. არიყო ასეთ დახმარება და ჩვენ ოჯახის წევრები რა თქმა უნდა ყველა ვეხმარებოდით, ყველა არ ვაგზნობინებდით ესეთ რაღაცას. ყოველთვის ხიარულად იყო და რაღაცა, მაგრამ თუმცა მოდი ჩვენთან ხვდეთ, რომ ბაბუის კომენტარი რადიკალურად სხვა რამეს ამბობს. როდესაც ბაბუა კომენტარი ეს რაღაცას გეტყვით რა, ბაბუის კომენტარი ყველა ახლა ხისაც ატანძული ვარ. როგორ ვარ ხერცეთი ვერ მიხდები თამას, მაგრამ ბაბუას ესეთია რა, იმიტომ რომ ბაბუას გოგო იყო ნინი. მე არ ვიყავ სულ არასოდეს არ ვარ მე სახის მასლო გითხა, სულ სადღაც სულ ქუჩაში ვიყავი გასული. ამიტომ ბაბუას ეხმარებოდა ნინი ყოველ. დავიგე სოლომონ, მაგრამ ეს არამართლებს ბაბუას, რომელიც ამბობს, რომ მან თავისი ცოდვები გამოისყიდა თვითმკვლელობით. ამას არაფერი არამართლებს. ეს მაგას რატო არ ამბობს, რომ ეს ჩინამდე რასაც ხო მარტო ცოდვების გამოსყიდვა ამ კაცმა ახსნა ყველაფერი და ცოდვების გამოსყიდვა მოსჭრენ მარტო და ის გაუშვენ. მანამდე ჩინაზე რა თქვა, იმას რატო არ ერთი მეორეს არ ცვლის. სოლომონ, მოდი დაუბრუნდეთ დედის ფაქს და დედის ამბავს. რაღაცნაირად გულდასაწყვეტი, ანუ მე ვფიქრობ, რომ არ იყოს სწორი დრო იმ კომენტარის გაკეთებისთვის, რაც დედის წინააღმდეგ თქვი, თუმცა ეს შენი არჩევანია. ხომ არ ახლა დედა პირდაპირ ეთერშია თქვენ ერთმანეთის გესმით. დედა გთხოვს, რომ რატომ იტყუებიო გეუბნება, ანუ მე როდის ვიქცეოდი ესეო და და გულდაწყვეტილია, შენ როგორ რას ეტყოდი მას? ო, ხოლოს ეს კითხვას დავსვამ ქალბატონმა. უკაცრავად ერთცამთ, ქალბატონო, მე გესმით? მაგრამ ხოლოს ეს შეკითხვას რას შეიძლება, ხოლოს ეს ორი შეკითხვა მაქვს თუ? დიახ. ერთ პირველი შეკითხვა ის, რომ თქვენ ასაც სულიად საქართველოს მოისმინა, რომ ამბობ პირველ შეკითხვაში, პირველი მასში კომენტარში, რომ მე ვთხოვე მაგენ. რო ბიჭი დაიტოვეს და გოგოებს წავიყვა. მე ისი შვილი არ ვიყავი. ან გოგოები თუ მიყავდა, ვინ არ მიცაუფლება. ან სკოლაში რომ მოვდიოდი და როდესაც უგძალავდენო, სკოლაში რომ მოსულიყო უფლება ქონდა მაგასთან ნახვის. კი და მისული ვიყავიო თქვა. და ნისას არ უნდოდა პირველად ნახვა. აი სამბავი რომ მოხდა, მაგითა წავიდა ის რომე წავალ. იქო ხვენოდა სკოლაში და ვინმე რამეს კი არეუბნოდა, პროსტა თვითონ ცხენოდა ბავშვს.
ეს ნინის ამბავის სხვა რამეა, დედას ნუ დაუკავშირებთ ნინის ძალადობის ამბავს. ხო, დედას რომ უკავშირებ, მხოლოდ მაგიტო, მაგის მნიშვნელობა მაქვს, აგერ თუ დედაა ეს. მაშინ 23 დღე გავიდა უკვე, 23 დღის განმავლობაში ეხლა მოვიდა სასაფლაოზე, ნინის სასაფლაოზე არ მოსულა. აი ესა, სინამდვილეში. შვილო, ვინ მიშვებს სასაფლაოზე, ნეტა, ვინ მიშვებს? შვილო, რატო არ გესმის? ყოველ დღე იყვა. ყოველ დღე იყო არ მე, სხვა სასასვლელი არ მაქვს ხალბატონო ნანუკა. ხალბატონო ნანუკა შეიძლება. დედას არ გიცდია დედასთან ყო. ქაპიტანი მე თქვენ აუცილებლად დაგითმობ დიდროს. არ გიცდიათ კომუნიკაციის აღდგენა სოლომონ დედასთან, იქნებ რაღაცნაირად ეს კომუნიკაცია აღდგეს. და აი არსაც სასასვლელი არ მაქვს, რომ ამბობ, იქნებ დედასთან წახვიდე. არა, არა, რატო იცით? იმიტომ რომ მე მისოზეს და როდამდო არ იყო ის. როგორი რაღაცა მე ისეთი რაღაცა მაქვს გამოვლენ სავარაუდო აღმერთმა არავის არ გამოატარიოს და 6 წლის დამტოვა პროსტა მამაკაც აიღუპა სკოლაში ვედი 6 წლის დამტოვა და მაგითო მე არ მინდა პროსტა რა მასთან ერთად სოლომონი იმიტომ რომ საკუთარი თავი გადაეჩინა და იმიტომ რომ თქვენც მათ შორის მისი გადასახედიდან უკეთესად გეცხოვრათ კიდე ერთი შეკითხვა მაქვს სიმონ წავედი და მინდოდა რო სამუშაოს წავედი თურქეთშიო, სამუშაოზე შვილს შუქნიან. ერთი შეკითხვა მაქვს, სამუშაოზე შვილს შუქნიან. ვერ მივხვდი სოლომონ, ვერ მივხვდი. რა გქენდა? დედაცები პოსტა ამოხვიდეთ უნდა რა, იმენი რაღაცა ყოველთვის ჰქონდა. პროსტა ჩემო ჯახში არ იყო გამკეთებელი, საჭმლის თორე, ყოველთვის საჭმლის სასმელის მეტი რა ჰქონდა, ფული ჰქონდა. მე არ მეკლო არაფერი. განსაცმელი რომ გამოგვიგზავნე ის მეც მოვისმინე სანამ თქვენ შეეხებოდი და მე ბაბუამ უკან გამოვა. ბაბუამ კი არა პირდაპირ ჩემადებმა და მე საგავე არ მივიღე. იმიტომ თუმცა ეს კომუნიკაცია დედასთან ჰქონდა სოლომონ. გავიგე, მაგრამ დედა არ ყავდათ. ყველაზე მნიშვნელოვანი ვერც განსაცმელს ვერ ჩაგინაცვლებდათ სოლომონ. უდედობა და ვერც და დედა წავიდა იმიტომ რომ საკუთარი თავი გადაერჩინა ჩემი გადასახედიდან. სოლომონ, უღრმესი მადლობა. მე უბრალოდ უნდა პასუხი გავაცხადო. ოსა თქვენ რომ ამბობთ დედა არ ყავდათო დედა ყავდა და ახლას ყავს მან ბიცოლა ჩემი ვერ დაგეთახმები სოლომონ ვერ დაგეთახმები იმიტომ რომ ის მან გამეცდა ასეგიდან გამძარდა და იმასთან გამდა იმას 6 წელიდან თვითონ ფსია ოდა 6 თვითონ რა გქონდა ჩვენს არჩენი ერთად ვიტყვირო მე და დავამთავრებ ამიტომ რა გქონდა ჩვენს არჩენი მოიკითხოს მის გულში ჩაიხედოს 6 წლის პენსია რო წაგვასვა ლუკმაპურიო წაგვასვა და წავიდა სასწრაფოდ სოლომონ მე მაპატია რომ ვიჭრები თქვენს პირად სივრცეში ახლა მაგრამ მაგსახში რომ ყველაფერი კარგად ყოფილიყო ნინი თავს არ მოიკლავდა მაგსახში რომ ლოიალური გარემო ნინის ქონოდა. მაგალითად ესე იგი ჩვენ. არა, არა, სოლომონ. მე არავითარ შემთხვევაში თქვენ არ მოგიკლავთ. არავითარ შემთხვევაში თქვენ არ მოგიკლავთ, მაგრამ სხვა რამეს ვამბობ. გამორიცხულია რომ თანაგრძნობა მაგ ბავშვ ქონოდა. გამორიცხულია ბავში რომელიც თანაგრძნობას ხედავს, თავს არ იკლავს სოლომონ დამიჯერე. ბავში რომელიც სასოწარკვეთილია. ქალბატონო ანუ არცეთმა ქართველმა არის მე კომენტარებს ხო კითხო. ხო, ბავშვები და აი კომენტარებში მას ხო კითხულობ მე და ხო ვიცი რა არის და რა არა. დედაცები ბავშვი იმენა ყველაფერი ნინიზეც მინდა დაფიქრება რომ ეს ქართველობა არ არის, რო არის, არ უნდა ილაპარაკო და მე ასე რომ ვილაპარაკო ნინი ცოცხალი იქნებოდა, როცა თავიდანვე დედა ყოფილიყო, გაიგეთ? ის რაც რო არ წასულიყო და არ გაპარულიყო, არაშვილებთანაც მევიდოდა და ყველაფერს იძახდა. მარტო რო დავწოვა და ნინი გადადგებოდა, ჯერ მამაში დახტა 2 წლის ასაკში და მე დედას იროდა.